Casul Guris Mitzurul Sam Shenebloda Saremoto Masalabis Compania Novam, Armobul Producții, prezentația Gamarta. Cerchi de obran de nimețelist în Darsebuli, compania Zrdagan Utareba Sara Cereb Sarcet Etapse. Pandemia Uriel Lopes, Sorieta Soț, Odster Cels, compania Saham Cipu Program, Armoi Sakartulu și Mharda Cerit, Armobis Modernizații, Capartul Bisetuis, Ideoert Hall, Dama de Bitati, Milioni Laris Investiții, Parklep și Ganahta, Odhunsam de Sat Armodanet Gari, Odstatie de Sicvadrati Sasat Scope Infrastructura, da Odhase მეტი ქართული ნაწარმი. ეს კომპანიის დღევანდელი მაჩვენებლებია, რომლის შექმნაც მათ 2011 წლიდან დღემდე მოახერხეს. კომპანიამ პროდუქტის პრეზენტაცია ბათუმში, ადრის დასახლებაში განთავსებულ წარმოებაში გამართა, რომელსაც აჭარის მთავრობის და მერიის, IBRD-ის პარტნიორი ბანკების და პროგრამა აწარმოა საქართველოში წარმომადგენლები დაესწრნენ. მის შედეგებზე, სამაულო გეგმებზე დეტალები ნახოთ ჯერ სიუჟეტში და შემდეგ უკვე სტუმარი შემოგვიერთდება. Compania Novam Batumshi mdebare saatsarmoshi mismier natsarmoebi produktsiis prezentatsia gamarta. Prezentatsiaze atsarmoes sakartveloshi programis mkhardajeri chekhnili 80-amde saatsarmo danadgari. 30000 kvadrati sasatsqobe infrastruktura da 400 meti kartuli natsarmi iqo tsarmodgenili, rats tavis mashtabit Amerikavkasiashi umtsqulesia. Compania Nova bazarze 2006 წლიდან გამოჩნდა საწყის ეტაპზე მისი საქმიანობის სფეროს სამშენებლო და სარემონტო მასალების იმპორტი და რეალიზაცია წარმოადგენდა. 5 წლის შემდეგ კი Nova იმპორტი შემცირებისა და ნაწარმის ექსპორტზე გატანის მიზნით პირველი საკუთარი საწარმოო ხაზი გახსნა. Nova ახდენდა იმპორტს გარკვეული პროდუქტების სამშენებლო და სარემონტო მასალების, შემდგომ გაჩნდა იდეა, რომ Novas ეწარმოებინა თვითონ ესაქონელი საქართველოში და სწორედ Batumi gafta is regioni da Machoris Tbilisi, gafta is regioni, sadas Novam daitko tsarmoeba da ganavitara პირველ ეტაპზე სასახურავე მიმართულების წარმოება და Nova აწარმოებს არის წარმოებელი სასახურავე მასალების, რომელიც არის დამზადებული მეტალის პროდუქტისგან, მოწყვეტებული და ფერადი თუნუქისგან. Ეს რო თქვა, შემდგომი ეტაპი განვითარების იყო, როგორც ასევე მეტალის მიმართულების განვითარება და ეს იყო თაბაში მოყავოს პროფილები თავისი სამონტაჟო საინსტალაციო აქსესუარებით. Შემდეგი ეტაპი უკვე განვითარების Nova წარმოების უკავშირდება პოლიეთილენის ნაწარმის განვითარებას. სიახლე არის აბსოლუტურად კომპანიისთვის ფასადის მოსაპირკეთებელი მეტალის მასალა, რომელიც უნიკალურია თავისი ვიზუალით საქართველოში და მოხმარებლისთვის არის ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ ის არის გაცილებით ეკონომიკური ვიდრე სხვა გადაწყვეტა ფასადის მოპირკეთებისთვის. 2015-2021 წლებში კომპანიამ სახელმწიფო პროგრამა აწარმოა საქართველოში მხარდაჭერით, ჩემში 15 მილიონი ლარის ინვესტიცია მიიღო. პირველი 5 მილიონის ინვესტიციით კომპანიამ ახალი დანადგარების შეძენა და წარმოების ევროპულ სტანდარტზე გადაყვანა შეძლო. ხოლო 2020-2021 წლებში დამატებით განხორციელებული 10 მილიონი ლარის ინვესტიციით წარმოების მოდერნიზება და გაფართოება განახორციელა, რომელიც მიმდინარე წლის აგვისტოში დასრულდა. Ეს არის ერთ-ერთი წარმატების მაგალითი და ასევე მნიშვნელოვანი შედეგი, თუ როგორ შეიძლება მოახდინოს სახელმწიფომ და კერძო სექტორმა ერთად თანამშრომლობა. Ჩვენ მოგახსენებთ, რომ 2014 წლიდან ვახორციელებთ მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერ მექანიზმებს, რომელიც გულისხმობს ფინანსებს და ხელმისაწვდომობას. Და ზუსტად კომპანია Nova, რომელმაც აიღო დაახლოებით 15 მილიონი ლარის საკრედიტო ხაზი, სააგენტო ახდენს პროცენტის სუბსიდირებას. Ჩვენ Novas-თან მრავალწლიანი პარტნიორობა გვაკავშირებს. Ამ პარტნიორობის განმავლობაში ჩვენ არაერთი პროექტი დავაფინანსებთ, რომლებიც ძირითადად ორიენტირებული იყო წარმოებაზე და ხალხის დასაქმებაზე. ამისთვის ჩვენ კიდევ უფრო გავაგრძელებთ ჩვენ ძალისხმევას, რომ მსგავსი პროექტები დავაფინანსოთ და მიმაჩნია, რომ ჩვენი და Novas პარტნიორობა არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა შეუწყოთ ხელი ეკონომიკის ზრდას. აწარმოა საქართველოს გარდა კომპანიაში 2019 წელს IBRD-ის მხარდაჭერით 3 მილიონი ევროს ინვესტიციაც განხორციელდა, რომლის საშუალებითაც განვითარდა წარმოება და მოეწყო შესაბამისი ინფრასტრუქტურა. დღეს კომპანია 400 მეტი დასახელების პროდუქტს აწარმოებს, მათ შორის პოლიეთილენის ავზებს, სასახურავე მასალას, მეტალოპლასმასის პროფილებს და სხვა აქსესუარებს. ბათუმის საწარმოში გამართულ პრეზენტაციას აჭარის მთავრობისა და მერიის, IBRD-ის წარმომადგენელი ბანკის მენეჯერები და ასოციაციების პრეზიდენტები, საქართველოს ბაზარზე მოქმედი უმსხვილესი სამშენებლო და დეველოპერული კომპანიების, ასევე სამშენებლო მასალის უმსხვილესი სარეალიზაციო ქსელების ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. IBRD-ს და Novas უკვე რამდენიმე წლის პარტნიორობა აკავშირებს. ჩვენ კომპანიასთან ვმუშაობთ როგორც ტექნიკური დახმარების მიმართულებით, ასევე დაფინანსების მიმართულებით და უკვე ორი პროექტი განახორციელეთ TBC-სთან ერთად და დააფინანსეთ კომპანიის გაფართოებული წარმოება და დღეს ძალიან მოხარულები ვართ, რომ დავესწარით ამ ღონისძიებას, სადაც კომპანიამ წარადგინა მისი განახლებული საწარმოო სიმძლავრე.
Companii se atârmoi de sese trobe infrastructura Tbilisi de Batumshi, Gantav Sebuli Holomega Centra Biandroid, Pisam Kalakshi Tbilisi, Kutaise de Batumshi, Garsnili Jamura, Desekma Bulabis Raudenova, Kutas Ormuz de Atia. Compania Samumalot, Armobis Gazdar de Sede, Ahali Samushau, Adgilabishek Neskegmos. Tuli Arda e Tanhmo, Yurgi Darciashus, TBC-ul Tsarmovat Gendeb, Samtslevši, noua Tsarmovat Zrda, Aram Holot Companii Istuis. Cuvântul economic este un nicio nouă nesitrul de șemtania, dar am trebuit să gândim la bășit, armoa de bisgarmi tare, bit nouă, am stărit importis șemtire, bada cartule, nați armis, cu exportis gazdatski ședzul, sac mai mult serios, luat ras de istuis, companii sunt tower strategie, umi martule bas. Armoa de gens, ce nistu Maria, edișer himșia șuli, sac mi-a ni sazoga doiba, ce ni e terebidan, mas zalian cargatit snobs, da, igi gahlaut novas, generalul directori, mas Miuesalme, bisacpen dilis eterit, esmisi piroli stumrobari, sa mahal sirceșida, madloba, madloba, mobzane, bisprista, miharierul, varteta. Piroli, cu iras guindoda, ma gram prezentația condat. Magisalme, bis. Dilam, bilam, bilam, tan pe urma răgat să moi gara tavi, pandemia urile băști moa xerxeta, siacle pe armu găgeli, tă sădăm de mii, vida nouă adres. David poti mitro paras că bș, iko nouă sârmo îmi bolii producție bista, nouă sât sârmo haze bist prezentația, batumși, halag batumși, sădă tăris, nouă siri tădi habi, gaman națiile băli rogort, sârmo îmi bist mărtule bita se sât sât cobe infrastructura romel cei mici apuri băși, am găm rogort sârmo îmi bolii producție, sât se importire bolii să condis, sât sât cobe basta, ca națiile băs rogort cu ecanis șigni, sât se misi exportire băs. Nouă sârmo îmi bolii producție, prezentația, es nouă ucuiaris, companie romel sât sârmo îmi bist, odhat semet cartul de sahelevis produs, da, sora de ha, gasul paraskeps, ce în șef zelit, ahali sa țarmo, hazebis prezentația, mă gândesc, da, romelic, da, finanțebuli, o țarmo, sa cartul, sa cartul, sa programul, paragrepsi, romesat, cartul bancă, TBC banki, uceu de acolo, rebaz, radgan, vici trois proces, hteba cartul bancă, vis cavlit, ce s-a bamisat, a țarmo, sa cartul, sa cartul, programul, paragrepsi, da, TBC banki, sparda celit, ca horce, da, da, mate, vit, 8 milioane de lari investiția, nouă, sa țarmo, hazebis, am avut obiectiv să asigur și echipa de amatebiti să se acolo materialuri, resurse, romelici, mai să acoreba agneșnuri hazebis. Am proces și tavarii are sis rom, unde au niște rom. Taiem at ahali mimartule bebi, iseti mimartule bebi romul, iseti acam de nouă stavit armă bebi și arconia, da, mindar am de mesit cu ceve host, ore da mimartule bebi, iseti ti uniște nouane si mimartule bebi aris. Asulia dahali, sacartulul bazării sunt cesaris, nagau șem crevi containere, iseti armă vid vino tai is urne bebi, iseti nagau romul, kala kepsi aris, cantau sebul da macioris, asociul a sormut litrei, da, asta sunt litrei romitați. Sulat hteba, mă musa horeba, rugurți municipalitate, bis, cu ecanebis, a se vicitro, eurocau și tan asociile bis, kelșe culebit, cu aux. Separire bis, valde buleba, nu scoada scoa, narce, nu unde și grote, scoada scoa urna și, ce s-a bamisat, noua uzrumul cop, scoada scoa peris, standard tan ce s-a bamisi, producții armurbați, rad, talian, nișnelovan, iar rugurți cartuli, bazri, spis, rad, gan, dre, sacartul și a producte bis, sruli importi, horțier de bas, scoada scoa, cu ecanebidan, a se vezi, alien, cargi potențial de a producția exportire bis. Sarez, ertierti, ahalim martuleba, romelic, n-am duilat sa interesua, dar ce în șef zelit, am producție bis armoiba, zustat scausi hazebit, polietilenis, gada mușor, polietilenis armoibis, romelic, ce ucue conda, bazar zeu, bro, am spus și eu cum am dat bitim ranu, dau imate, ahalis, ați avut hazi identuri, dar dau imate, ce s-a bamis, moți mobilul, e greț o debuli, zah alibi, romelic, câteva am armoiba. Când am să siacle, zălian măcule ce vechi bi, sula dăxali situa, mitua, agresivul de armă bi, pasătis măpir câte băși, mitoro nu am dăit cu metalis pasătis măsăpir câte băli, pile bi, armă bi, metalis gân, mătute boli tu nu kizgân, romesa să scuada scuă designi, rogurt schi, să se cuiz pactura, scuada scuă pactura bi, romelit zălian nici nu lovani, mitoro, are supro chel mi să tu domi de economie uri vidre, scuă gada scuă te bi, pasătis mătco bi, susta, misi gamo câte băși, să zile belia, nebis miri, sahit ce neblobi, susta, zic neba erzo sahli, zic neba industriuli, ce neblobi. Esu cu guac, se dișe. Esu cu opere, razet sau brob, susta, da, opere
prezentația განხორციელდა გიორგი პარასკევს, ანუ მოხმარებელს უკვე აქვს შესაძლებლობა აღნიშნული პროდუქცია შეიძინოს, მათ აქვს შესაძლებლობა დაათვალიერონ ეს პროდუქტები ნოვას მეგაცენტრებში, თბილისში, ბათუმში და ქუთაისში, ასევე ჩვენი საიტის მეშვეობით nova.lg-ში შეუძლიათ სრული ინფორმაცია მიიღონ აღნიშნული პროდუქტების შესახებ, ასევე საიტზე განთავსებული არის კატალოგები ამ პროდუქტების, რომელიც სრულად მოიცავს ნოვას წარმოებული პროდუქციის 400 მეტი დასახელების პროდუქციას. 400 მეტი დასახელების პროდუქცია, რომელთა რაღაცა ნაწილი საერთოდ არ იყო ქართული ბაზრისათვის ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ ამ წლების განმავლობაში გაჩნდა ეს ახალი შესაძლებლობები და გიორგი მათ აღნიშნა, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ იმპორტი ჩანაცვლდა. რა წილი უკავია დღეს ამ თქვენი სხვადასხვა სახეობის საშუალოდ უკვე ადგილობრივ ნაწარმს და რჩება თუ არა სივრცეები და რა შემთხვევაში რჩება ამ პროდუქტების განსხვავებიდან გამომდინარე, როცა იმპორტი მაინც არის საინტერესო. თქვენ რა გჭირდებათ იმისთვის, რომ რეალურად ყველა მოთხოვნა იყოს დაკმაყოფილებული? მოდი დავიწყოთ თავი მიმართულება. ნოვასი დღემდე რჩება, ეს არის გადასახური მასალების წარმოება და ახალი პროდუქტის ფარგლებში ასევე დავიმატეთ ახალი მიმართულებების სახურავის, რომელიც ბაზარზე არ იყო. გამომდინარე იქიდან, რომ მომხმარებლის მოთხოვნა იზრდება და ბაზარზე არა მხოლოდ, ანუ სახურავი არ არის მხოლოდ მოკლე მასალა, რომელიც იცავს გარკვეული მოვლენებისგან, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მისი ვიზუალი და დანიშნულება. ამიტომ როგორც სახურავი წარმოება, ნოვამ შექმნა უკვე სრულყოფილი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ თითქმის სრულყოფილი ასორტიმენტი, როგორც ინდუსტრიული, ასევე სამოქალაქო მშენებლობისთვის. ამიტომ ამ ნაწილშიც თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში მზა პროდუქციის სახურავის იმპორტი აღარ ხორციელდება. ეს არის ძალიან პატარა შესაძლებელია, რომ იყოს ეს ძალიან პატარა მაჩვენებელი, მაქსიმუმ 1-2%. დანარჩენს ადგილობრივ ბაზარს სრულად ფარავს ადგილობრივი წარმოება. ეს არის ძალიან წარმოებაც ახერხებს, რომ დააკმაყოფილოს ხოლმე ამ მასშტაბის, რომ დააკმაყოფილოს მასშტაბი და ასევე რესურსიც აქვს იმისა, რომ მოხდეს მისი ექსპორტი და ამის სერიოზული პოტენციალი არსებობს ველოდებით. დღე-დღეზე გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით, რომ მივიღოთ ქართული წარმოების დამადასტურებელი ნიშანი ამ ახალ პროდუქტებზე, რომელთაც უკვე შესაძლებლობა გვექნება, რომ მოვახდინოს მისი როგორც ქართული ნაწარმის ექსპორტირება სხვადასხვა ქვეყნებში და ამის შესაბამისი კონტრაქტებიც უკვე გაფორმებული გვაქვს, რომ მოვახდინოთ. მე კონტრაქტიც არ გიჭირთ, იმიტომ რომ ექსპორტიც ისედაც იყო სხვადასხვა. რა შეიძლება იმპორტის შემცირება სხვადასხვა მიმართულებით. მაგალითად, ნოვა არის ავზების წარმოებელი, ასევე ვიცნობთ მას. ამ მიმართულებაში პრაქტიკულად ძალიან დიდი ნაწილი, უკვე 80-90% ისევ ქართულ წარმოებას უკავია და იმპორტი პრაქტიკულად შემცირებული არის, კი არა, თითქმის მინიმუმზეა დაყვანილი. ჩვენ ნოვა არის კომპანია, რომელიც ცდილობს აწარმოოს ისეთი პროდუქტები, რომელზეც იმპორტ დამოკიდებულობა შემდგომ შეჩერდება. აი მაგალითად, გათვლის თვალსაზრისით შევხედოთ, აი ავზი არის გაბარიტული მოცულობითი თვითი, რომელიც იმპორტის თვალსაზრისით არის საკმაოდ რთული, რომ შემოიტანო ქვეყანაში, იმიტომ რომ ტრანსპორტირების ხარჯი არის ძალიან მაღალი, ამიტომ მისი წარმოება საქართველოში უფრო მომგებიანია. შესაბამისად, ამ მიმართულებაში თითქმის არის გაჩერებული იმპორტი. და აი ახალ მიმართულებას ურნებთან დაკავშირებით ვისაუბრეთ. ამ ეს მიმართულება სრულად 100%-ით იმპორტია დღეს საქართველოში, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ შესაძლებელია, რომ ამ ციფრების ჯერ განახევრება თავიდან და შემდგომ უკვე ახალი ხაზების დამატებით უკვე პრაქტიკულად შეგვიძლია, რომ შევაჩეროთ იმპორტი პროდუქციის და მოვახდინოთ პირიქით მისი ექსპორტი. ყველაზე ხარჩტევადი საიმისო, თქვენ ადრეც ბევრჯერ გისაუბრიათ სხვადასხვა საკანონმდებლო და სარეგულაციო ცვლილებების საჭიროებაზე სხვადასხვა სიუჟეტში, მაგრამ დღეს ყველაზე ხარჩტევადი საიმისოთ, რომ უფრო კონკურენტულები იყოთ თქვენი კავშირებიდან და ექსპორტზე ორიენტირებიდან გამომდინარე, მაინც ენერგო მატარებლებია და ენერგო ხარჯი თუ რჩება კიდევ, რომელიც განსაკუთრებით ძიმია ზოგადად წარმოებისთვის. წარმოების მიმართულებებზე არის დამოკიდებული, გიორგი, ესე რომ შევაფასოთ სწორად, მაგალითად, როცა ჩვენ საუბრობთ მაგალითად პოლიეთილენის გადამუშავება, ამ შემთხვევაში ენერგო ნაწილი უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მას ძალიან დიდი დანახარჯები აქვს, იმიტომ რომ ის მუშაობს გაზზე და მაღალ ტემპერატურაზე, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ თუ ავიღებთ მაგალითად წარმოებას თუნუქის მიმართულებით, აქ ორი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, ერთი ეს არის ენერგო მიმართულება, მეორე ეს არის ადამიანური რესურსები. ცალსახად, იმიტომ რომ ადამიანური რესურსები ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია თუ მის თვითღირებულებაში წინს გავითვალით. თქვენი გადაწყვეტაც იყო ამ საკითხთან დაკავშირებით გადამზადების ნაწილი და მე შესაბამისად დასაქმების ნაწილი, რომელიც კომპანიას ჰქონდა პრაქტიკაში. ამ ნაწილს უნდა შევეხოთ სხვათა შორის რეალურად ქართულ ბაზარზე. საკმაოდ რთულია და დეფიციტურია ტექნიკური კადრების პოვნა და შემდგომ მათი სწორი დანიშნულებით, ესე რომ ვთქვათ,
cadam zate pe gazrda de gama. Nu-mi tot. Samsuharul s-a cumod magalia, kvehendan, scausi cadrebi, s-a numit intelectualul resurs, s-a numit intelectualul resurs, s-a tehnicul risaciro, cadineoda s-a cumod tulia, kvehendan, scausi cadrebi, omne, amis realuri probleme de arsenis. Dar voi să-ți bilișe asta pe batuș. Da, bolus, gegme bidan, ra aris, garda, kaxni s-a dat, polo prizda stabilul rebisa. S-a bolos certificat biserul, n-ați armonie bia, s-a cartelul și de export de gasului, s-a orientat sus de articole, s-a gimit bidan, garantire bulot, tam pandemii izgatoale sinevit. Pirul ești un autocrat istrom, noua aris companie, romis, pandemia, helia, șeușilia, inițiis roganul, care boli, coda, ahali, mimartule, bia, imate, bine, vizit orientat sus, și noua pandemie, stros, ca să ne ori megacentri, batum și da. Tbilisi, orice sosdeiți cerșii cu dăvămate, zâlăm pe urisat almo xazi, dăm imartule bebi, da, orice sosdeiți cerșii scânul băși, așa eu gigmout, armo e bis gânul tare bis cutchit, guacus carcoul gigmout bine romet, romet să stabiți că orice sosdeiți cerșii tunca, dar sus de ba orice sosdeiți cerșii într-o pro maștaburi, armo e bis cepuna cursurs să cartoloși, da, așa eu retailis imartule bebi cursurs găpartoie ba imtorom. Ჩვენი ამოცანა არის საბოლოო ჯამში ნოვა წარმოებული პროდუქტები საბოლოო მოხმარებლამდე მივიტანოთ როგორც რიტეილერმა კომპანიამ, იმიტომ რომ საქართველოში ქართული მაგალითით ნოვა არის მათ შორის გამორჩეული, იმიტომ რომ ის მიმართულება, რასაც აწარმოებს კომპანია, თვითონ სთავაზობს საბოლოო მოხმარებელს, ამიტომ ის არის კონკურენტული ამ მიმართულებით და შეთავაზების ნაწილში, აი ქართული როცა სთავაზობ მოხმარებელს ქართულს, ეს ნამდვილად არის მოხმარებლისთვის გადაწყვეტილების მისაღებად ერთ-ერთი კრიტერიუმი. Didi madloba, Hedi Sherkhimshiashvili, Sigi kompania Novas generaluri direktoria, წარმატებები Novas ta mokitkhvebi, is martvel partnerobs ta gunds sauketso surulebi. Didi madloba, moqzanebis. Madloba, te tsarmatebas gisurob.